Andrea პირველწოდებული სახელობის ჭიათურის მართლმადიდებლურ სკოლაში სკოლის პედაგოგთა ნახატებისა და ხელნაკეთი ნივთების გამოფენა გაიმართა. გამოფენაზე 5 პედაგოგის ნამუშევრები იყო წარმოდგენილი. ასევე საკუთარი შემოქმედებიდან რამოდენიმე ნოველა წაიკითხა პედაგოგმა ნანა გველესიანმა. იდეა რომ ნამუშევრები ერთ სივრცეში გაერთიანებინა სკოლის დირექტორს ნანული წერეთელს ეკუთვნის. მან ინიციატივა თანამშრომლებს გაუზიარა და მხარდაჭერაც უმალვე მოიპოვა. Ძალიან ისეთი შემოქმედი მასწავლებლები არიან. მე ამას ვხედავდი. ეს მუსიკალური ნომრებია, ღონისძიებებია, ყველაფერს თვითონ აკეთებდა. დამება და აზრი, რომ გამეკეთებია მასწავლებლების, რომელთაც ხელოვნებასთან აქვს შეხება, გამოფენა. და მართლაც შესანიშნავი შედეგი მივიღეთ. აი ეს წიგნები ხელობის გაკეთილზეა გაკეთებული. ჩვენ გვაქვს ესეთი, ისა გიანე ფარიძე ყავს, მასწავლებელი დღეს არ ყავს ახლა. ხეზე მხატვრული ჭრა და ეს წიგნები ბავშვებმა გააკეთეს სხვათა შორის. ესე იგი, არა მარტო მასწავლებლები არიან ხელოვნების მოყვარული, თვითონ მიაქვს ყველა ბავშვთან. მე მსურს, რომ ეს იყოს დასაწყისი ქალაქის ყველა საჯარო სკოლაში, რომ აი ყველა მასწავლებელმა თავის შემოქმედება გაკვეთილს გარეთ, რასაც აკეთებს, გამოიტანოს, დაანახოს ეს საზოგადოებას და ჩაუნერგოს პატარებს, რომ ხელოვნება არასდროს არ კვდება. გამოფენაზე პედაგოგმა ციური ცოცხალაშვილმა ბუმბულებისაგან შექმნილი ნივთები, ხოლო თინათინ ბარათაშვილმა ნაქსოვი აქსესუარები წარმოადგინა. როგორც თინათინმა აღნიშნა, საგამოფენო სტენდთან მხოლოდ ის ნამუშევრები იყო წარმოდგენილი, რომლებიც გაჩუქებას ან გაყიდვას გადაურჩნენ. დღევანდელი დღის უმთავრესი მოქმედი გმირები ეს იყვნენ ჩვენი სკოლის უმშვენიერესი ქალბატონები, რომლებიც სამწუხაროდ ჩვენ ზოგიერთ მართვიცოდით, თუმცა საოცარი შემოქმედებითი ნიჭით ყოფილან დაჯილდოვებულები. დიახ, დღეს ხელოვნების ზეიმი იყო ჩვენ სკოლაში. ესენი არიან გოგონები, ქალბატონები, რომლებიც ხატავენ, ძერწავენ, ქმნიან საოცარ თექის ნიმუშებს. თამარ ბრაგვაძემ ძველ გამოუსადეგარ თიხის დოკს ახალი სიცოცხლე შესძინა. მან მასალად გოგრის კურკები და სხვა ნატურალური მასალა გამოიყენა. ნატურალური მასალისაგან შექმნილი ორიგინალური აქსესუარები წარმოადგინა თეა კუპატაძემ. საღამოს სკოლის დაწყებითი კლასების პედაგოგი ნანა ბურძენიძე უძღვებოდა. მან აუდიტორიას გამოფენის თითოეული მონაწილე წარუდგინა და მათი ბიოგრაფია გააცნო. შემოქმედებმა აუდიტორიას სამომავლო გეგმებიც გაუმხილეს. მე მუშაობ ძირითადად მაკრამეზე. ყველა ძალიან მიყვარს. ყველა ნამუშევარი განსხვავებულია და მხოლოდ ერთი კეთდება და არასოდეს არ მეორდება ჩემი ნამუშევარი. განსხვავებულია, ძალიან მიყვარს აი მაგალითად ჩექმები. ქმნი ყელსაბამებს მაკრამესგან. მუშაობ დიზაინერებთან და სამომავლოდ მინდა რომ გავაკეთო ჩემი შემოქმედებითი ჩემი ხაზი როგორც დიზაინერმა. დამსწრეთა განსაკუთრებული მოწონება ახალგაზრდა თვითნასწავლი მხატვრის სასულიერო სკოლის ბიოლოგიის პედაგოგის თამთა მოდებაძეს ნახატებმა დაიმსახურა. სკოლის ფოიეში მისი ნამუშევრების მხოლოდ ნაწილი იყო წარმოდგენილი. ხატავ ბავშვობიდან, ხატავ თქო ვერ ვიტყვი, მაგრამ შეიძლება ითქვას, რომ ის ბავშვობიდან, მაგრამ როგორც ესეთი სერიოზულად ხატვა დაიწყე 14 წლიდან. პირველი გამოფენა სწორედ მაშინ მქონდა, ქალბატონმა ნანული წერეთელმა მომიწყო ეს გამოფენა, რამაც ჩემზე ძალიან დიდი შთაბეჭდილება მოახდინა და აი კიდევ უფრო დიდი სურვილი გამიჩნდა იმის, რომ გამეგრძელებინა ხატვა. რა თქმა უნდა, რაც უფრო მეც ხატვამით უფრო მეტად ვითარდები, მაგრამ მაინცრი რო თვითნასწავლი მხატვარი ვარ, ამიტომ ეს ნახატების რო ყოფილი არ არის. მართლმადიდებლური სკოლის დირექტორმა პედაგოგებს დიპლომები გადასცა, მომავალში მსგავს აქტივობებში მხარდაჭერას დახბირდა. შემოქმედებით საღამოზე მიწვეული იყო ჭიათურის საპატიო მოქალაქე პოეტი პეტრე ჯაჯანიძე. მან ნამუშევრების ავტორებს ლექსი მიუძღვნა. რამოდენიმე ლექსი სახელდა ხელოვნების ციფრის მსვლელობისას დაიწერა. ამას მარტო ნიჭის წყალობით არის აქ ყველაფერი გაკეთებული, აქ უბრალოებით არის ყველაფერი შექმნილი, ძალიან უბრალოები და ძალიან სხვანაირი ხედვით, ბუნების სხვანაირი ხედვით. ანდრია პირველწოდებული სახელობის ჭიათურის მართლმადიდებლური სკოლის ხელოვანი პედაგოგების ხელნაკეთი ნივთების გამოფენა სკოლაში პირველად გაიმართა და ორგანიზატორები მის ტრადიციად დამკვიდრებას გეგმავენ. უახლოეს მომავალში სკოლის ფოიეში პედაგოგების ნამუშევართა გვერდით მათი მოსწავლეების მიერ შექმნილი ნივთებიც გამოიფინება.